დასრულდება. დავით დარახველიძე ევროპული სკოლის მოსწავლეებს შეხვდა დაწყებითი კლასების მოსწავლეებმა დღევანდელი გამოფენის თემად მსოფლიო და ბავშვები ერთ-ერთ საკითხად ომის მსხვერპლი ბავშვები აირჩიეს. სტოლისა და განსახლების მინისტრმა დევნილი ბავშვების პრობლემებსა და მათი გადაჭრის გზებზე ისაუბრა. მინისტრთან შეხვედრის შემდეგ მოსწავლეებმა ის დევნილი ოჯახები მოინახულეს, რომლებსაც დევნილთა გრძელვადიანი განსახლების პროგრამის ფარგლებში საცხოვრებელი ფართები გადაეცათ. ევროპული სკოლის მოსწავლეებმა დევნილ ბავშვებს სიმბოლური საჩუქრები გადასცეს. ბავშვებმა დამისვეს ძალიან საინტერესო შეკითხვები და მეც გულახდილად და გულწრფელად მათ ვესაუბრე ჩვენი დევნილი ბავშვების პრობლემებზე და ამ პრობლემების გადაწყვეტის გზებზე. ბავშვები ძალიან საინტერესონი იყვნენ და მათთან ურთიერთობა მეც გარკვეულად სიამოვნება მივაღებინა. We are from European school. ჩვენ ევროპული სკოლის მეხუთე კლასის მოსწავლეები ვართ. წლევანდელ საგამოცდო თემად ავირჩიეთ ომის მსხვერპლი ბავშვების საკითხი. პროექტის ფარგლებში დევნილთა და განსახლების მინისტრს შევხვდით. ასევე ვეწვიეთ დევნილ ბავშვებს და მათი პრობლემების შესახებ ვესაუბრეთ. მოხარულები ვართ, რომ მინისტრმა უპასუხა ჩვენს შეკითხვებს და მოგვაწოდა ის ინფორმაცია, რომელიც გვჭირდებოდა. Interview.